თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში მდინარე ვერეს ხეობის გეოსაინფორმაციო სისტემის პრეზენტაცია გაიმართა. გეოგრაფიის ფაკულტეტის სტუდენტებმა მდინარე ვერეს ხეობის მონიტორინგის სისტემის პროექტი წარმოადგინეს. პროექტში ჩართული სტუდენტები თანამედროვე ტექნოლოგიების გამოყენებით მონაწილეობას მიიღებენ სტიქიური და საველე მონაცემების მოპოვებასა და მათ დამუშავებაში. ღონისძიებას გარემოს და ბუნებრივი რესურსების დაცვის მინისტრი გიგლა აგულაშვილი უნივერსიტეტის რექტორ ვლადიმერ პაპავასთან ერთად დაესწრო. მომეწონა რომ მათხელი მოკიდეს და შექმნეს საკუთარ პროფესორულ მასწავლებლებთან ერთად თანამშრომლობით ის, რაც მათ უნდა აკეთონ პრაქტიკული საქმიანობის პროცესში, რაც მათ აქცევს კონკურენტუნარიან პროფესიონალებად. სამისად ჩვენ დავინტერესდით ქრიად და შევთავაზეთ, რომ მუშაობა გავაგრძელოთ ერთობლივად, არ გამოვრიცხავთ რომ შევმუშაოთ ერთობლივ პროექტები, რადგან მხოლოდ ვერეს ხეობას არ ეხება პრობლემა და პრობლემა გაცილებით უფრო მასშტაბურია. უნივერსიტეტის თუ ძალზედი მნიშვნელობა აქვს თანამშრომლობა სახელმწიფო სტრუქტურებთან და გარემოს და სამინისტრო არის ის ერთ-ერთი გამორჩეული, რომელიც ინტენსიურად თანამშრომლობს თვალგაზრდა საკუთარ სერიოზული სამუშაო ჩაატარეს.